vermeb. Totxmeti maysia, tamaroba, gimotsat. Tsarmogedgent prezentatsias didebuli Tamar Mephis shesakhib. Tamar Mephe mepobda me-12 saukonishi. Am dros sakartvelo zlieri da gaertianebuli kveqana iqo. Tamar Mephem კიდევ უფრო გააძლიერა ის. მეფე ყველანაირი ღირსებით იყო შემკული. ის მეფე გიორგის შვილი და დავით აღმაშენებლის შვილიშვილი იყო. დედა კი ოსი მეფის ულამაზესი ასული გახლდათ. თამარი 20 წლის გამეთა. ხალხი ამ სიხარულით შეხვდა. მაგრამ დიდ გვავრონების აჯანყება მოხდა. თამარის ჯარმა არაერთხელ დაამარცხა მტერი. მან ყველა მახლობელ სახელმწიფოს არ გძნობინა საქართველოს ძალა. იგი იბრძოდა ქრისტიანობის გაძლიერებისთვის. ყურადღებას აქცევდა განათლებასა და წიგნობრიობის განვითარებას. სწორედ ამ დროს შეიქმნა ვეფხის ტყაოსანი. შოთა რუსთაველმა მიუძღვნა თამარ მეფეს. თამარის მიერ ნაშენებულ ძეგლთაგან განსაკუთრებით დიდებულია ვარძია, ბეთანია, ყინწვისი. ამ მონასტრების კედლის მხატვრობაში შემორჩენილია თამარის ფრესკული გამოსახულებანიც. თამარის მეფობის დროს ქვეყანა გაძლიერდა, გამრავლდა. მაშინ საქართველოში 2 მილიონზე მეტი მცხოვრები იყო. თამარ მეფე გარდაიცვალა 1213 წელს. იგი ქართველმა ხალხმა სიკვდილის შემდეგ წმინდანად შერაცხეს. პროექტზე მუშაობდა ქალაქ ბათუმის ნომერ 11 საჯარო სკოლის 2 კლასის მოსწავლე ბარბარა ბერიძე. მასწავლებელი ნარგის ხიმშიაშვილი.